ლეგენდარული არგენტინელის ვიზიტი ისეთი, როგორცაც გულშემატკივარი არიელოდა. მიზეზი მოუგვარებელი ფინანსური მხარეა. მარადონასთან დადებული ხელშეკრულების ზუსტი პირობები ბოლომდე უცნობი დარჩა. თუმცა მისი თბილისში ჩამოსვლის შემდეგ გაირკვა, რომ ორგანიზატორების ფეხბურთელს ჰონორარს თამაშის დასრულების შემდეგ პირდებოდნენ. მარადონა ამ პირობებს არ თანხმდებოდა. შემდგომი გართულებების თავიდან ასაცილებლად ორგანიზატორებსა და მარადონას წარმომადგენლებს შორის შუამავლად სახელმწიფო სტრუქტურები ჩადგნენ. თანხის გადახდა თავის თავზე სპორტის დეპარტამენტმა აიღო. Mai ceori s-a spus și scoare pe scarge. Problemele de mai ce s-a organizat o vera la Zaura. Pe curs de unul vede a zis, da, când te poți etogli, da, li smă uit, gamul, mai ne sunt gomare obida situația. Mai ce s-a organizat o sirtule, droid, n-a glebo pe sabra, le sunt finanțuri probleme, mi s-a spus că e cu padar ca lișul izgan, ca de vite, pe curs de federație, da, s-a fureba. Cu ce de bodra, e informația? Rome, zic, e ce fel și cum, e ce am o suată, dar o să mi se organizeze. Aș შეიძლება. Atât e că viți sau bari. Diego Maradona თბილისში სამდღიანი ვიზიტი დაძაბული მოლაპარაკებების ფონზე მიმდინარეობდა. ფეხბურთელის მენეჯერს ყველა ფინანსურ საკითხზე ულტიმატუმების წამოყენება უხდებოდა. Კიდევ ერთი პრობლემა თამაშის დღეს ნახევრად ცარიელი ტრიბუნები იყო. ფეხბურთის ცოცხალი ლეგენდის თანახავად ეროვნულ სტადიონზე 10000 მაყურებელიც კი არ მივიდა. Თუმცა ვინც მივიდა, ის დიეგო არმანდო მარადონას გამოჩენას 45 წუთის განმავლობაში ელოდებოდა. ამბობენ, რომ არგენტინის ნაკრები მოედანზე ფინანსური გარანტიების უქონლობის გამო არ გადიოდა. Თუმცა საბოლოო ჯამში თბილისში ფეხბურთის თამაში თავად დიეგო არმანდო მარადონა მოინდომა. ფონები იყო, რა თქმა უნდა, ყველა ფეხბურთელი და მაყურებლის რაოდენობა ბილეთის ფასმაც გასაზურა. Ცნობილი იყო, რომ ბილეთის ფასი 10-დან 150 ლარამდე იქნებოდა, თუმცა თამაშის დღეს გაირკვა, რომ ყველა ბილეთი 50 ლარი იყიდა. საორგანიზაციო კუთხის გაცილებით უფრო მაღალ დონეზე უნდა ყოფილიყო გაკეთებული ყველაფერი, იმიტომ რომ პრაქტიკულად არავინ არ ეუდა, რომ როგორც ჩანს, რომ დიეგო მარადონა ჩამოვიდოდა თბილისში. ნიკო პატარხალიშვილი გულშემატკივარს მარადონას თბილისში დაბრუნება სპირდება, თუმცა უცნობია რამდენად შეძლებს ის ფინანსური საკითხების მოგვარება. Argentinelebis pirobebis dagmaqopileba sabolo jamshi isel sportis departamentis moukhta da argentinelebtan akhali shetakhmebats daido. Sportis departamentshi serilobit kontrakts elia, romlis gaformebis shemdegats tbilisi fegutsi samparoshi tsobili sanakhaoba showboli chanova.